მოგესალმებით, რუნდები ჩვენი პოდკასტით ეთერში. მე გახლავართ ზაზა ბიბილაშვილი, თანაწამყვანი გახლავთ ლევან ცუცხირიძე. ჩვენ საუბრობთ შიდა პარტიულ დემოკრატიაზე საქართველოში. პოდკასტების სერიაში ახლა ამის დროა. წინა გადაცემაში ჩვენი სტუმარი იყო გია ჯაფარიძე, რომელმაც ისაუბრა იმაზე, თუ რა როლს ასრულებს, თუ რა როლი აქვს შიდა პარტიული დემოკრატიის მწვავე დეფიციტს, შეიძლება ითქვას არ არსებობას, იმაში, რომ ქართული პოლიტიკური ელიტა კრიზისიდან კრიზისამდე ლავირებს, ასე ვთქვათ, და ჩვენი საზოგადოებაც ამ კრიზისებს ვერ გასცდა. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება პოლიტიკის მკვლევარი, ჭავჭავაძის ცენტრის მკვლევარი და საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხების სპეციალისტი, ასე ვთქვათ, გიორგი ხარებავა. გიორგი, მოგესალმებით და მე ვიცი, რომ შენ ამ თემაზე ბევრი გისაუბრია, მაგრამ გიმუშავია კონკრეტულად შიდა პარტიული დემოკრატიის კონტექსტში. როგორც ვიცი, შენი კვლევის კონკრეტული მიმართულება არის ლიდერის როლი და ზუსტად ეს უნდა იყოს ჩვენი დღევანდელი პოდკასტის მთავარი აქცენტი, ლიდერის როლი, ლიდერების როლი შიდა პარტიულ დემოკრატიაში, მის ხარისხში თუ არქონაში, როგორც ეს გვაქვს საქართველოში. დიახ, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა რომ ასეთ მნიშვნელოვან თემებზე საუბრობთ და მას უწევთ პოპულარიზაციას. ნამდვილად საჭიროა ეს ჩვენი ქვეყნისთვის. რაც შეეხება თვითონ ჩვენი ინტერესის საკითხს, შიდა პარტიულ დემოკრატიასა და მასში ლიდერის როლს, უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ ლიდერები ყოველთვის მნიშვნელოვან როლს თამაშობდნენ შიდა პარტიულ საკითხებში, ხოლო ცალსახად, თუმცა დემოკრატიის განვითარებისთვისაც, რომ ავიღოთ იგივე დასავლური პარტიები, როდესაც შიდა პარტიულ დემოკრატიის განვითარებას იწყებდნენ საუკუნის 50-იანი 60-იანი წლებიდან, ამ შემთხვევაში ლიდერებმა აიღეს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა, ლიდერებმა გაიაზრეს იმის აუცილებლობა, რომ შიდა პარტიულ დემოკრატიაზე იყო სამუშაო და განსავითარებელი იყო ეს, ეყოთ ამის საკმარისი პოლიტიკური ნება და დაიწყეს სამმართველოების ძალიან აქტიური მუშაობა, რამაც მეგვიყვანა იქამდე, რომ დღევანდელ დასავლურ სამყაროში პარტიები შიდა პარტიულ დემოკრატიის თვალსაზრისით არიან მოწინავეები მთელ მსოფლიოში, ისევ როგორც ბევრ სხვა საკითხში. სამწუხაროდ ქართულ რეალობაში ეს ასე არ არის. ძალიან დიდი ხანია საქართველოში მომწიფთა საჭიროება იმისა, რომ შიდა პარტიულ დემოკრატიაზე იმუშავენ პოლიტიკურმა პარტიებმა, თუმცა რატომღაც ლიდერებს არ ყოფნით იმის საკმარისი პოლიტიკური ნება, რომ ამ საკითხის აქტუალიზაცია და ამ საკითხების მმართველობით პარტიაში რეფორმირება დაიწყონ. საიდან ხვდებით ახლა, რომ შიდა პარტიულ დემოკრატიის მომწიფების თვალსაზრისით საქართველოში უკვე დადგა საკმარისი მომენტია. ძალიან ბევრი ინდიკატორზე დააკვირვების შედეგად ხვდებით ამას, იმიტომ რომ შიდა პარტიული დემოკრატია ესეთი რაღაცა, განსხვავებით ქვეყნის ზოგადი დემოკრატიისგან, როდესაც მოქალაქე შეუძლია ადგეს პარლამენტთან მივიდეს მთავრობის კანცელარიასთან და გააპროტესტოს მისთვის მნიშვნელოვანი საკითხები, მოითხოვოს მეტი დემოკრატიულობა სახელმწიფოში და ასე შემდეგ. შიდა პარტიული დემოკრატიის თვალსაზრისით ასე არ ხდება. სადმე გვინახავს, მე ყოველ შემთხვევაში არ ვიცი მაგალითი, რომელმე პარტიის წევრები, რიგითი წევრები პარტიის სათავო ოფისთან მისულიყვნენ და მოითხოვათ შიდა პარტიული დემოკრატია. ბუნებრივია, ასე არ ხდება. მაშინ საიდან ხვდებით, რომ შიდა პარტიულ დემოკრატიაზე მუშაობარი დასაწყებია? რომ ჩავხედოთ სოციოლოგიურ კვლევებს, იქ ნახავთ ძალიან ბევრი ისეთ ინდიკატორს, რომელიც თუ შეიძლება უბრალოდ დავაკონკრეტებდე, შიდა პარტიული დემოკრატია რაღაც პროფესიულ კლიშეთ რო არ დარჩეს, რეალურად გულისხმობს ადამიანების მონაწილეობას პარტიულ ცხოვრებაში. მხარდამჭერების, წევრების, აქტივისტების მონაწილეობას, ანუ რაღაც იმას კი არ ვითხოვთ, რაღაც არა არსებულ თუ რაღაც თეორიულ რამეს, არამედ როგორც ბძანე გიორგი, ეს არის დაუშვათ თანამონაწილეობის გადაწყვეტილება, ეს ეს პროცესი იქნება, ეს კანდიდატების შერჩევა, ლიდერების შერჩევა, ხარკული პოლიტიკის ფორმულირება, ფინანსური გამჭვირვალება, რომ პარტიის წევრებმა, რეგიონთა წევრებმა იცოდნენ, რაში იხარჯება ფული, რომელიც შეიძლება მათი ჯიბიდანაც კი ფინანსდებოდეს გარკვეულ შემთხვევებში და ასე შემდეგ. ხო, ამდენად ქართულ რეალობაში ჯიბიდან თუ არ ფინანსდება, მათი შრომის შედეგად არის მოპოვებული. დიახ, და გადასახადების სახით შემდეგ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. და ბოდიშანო, რაც გულისხმობ ამ შემთხვევაში, არამხოლოდ გადასახადების, არამედ გულისხმობ და ამაზე სხვა შეფ ფინანსურ ნაწილზე ჩვენ შემდეგად თემაში ვისაუბრებთ, მაგრამ გულისხმობ იმას, რომ პარტიის აქტივისტები თუ წევრები ძალიან ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ მათი დაუღალავი შრომის შედეგია, ხმების დაცვის შედეგია, წინა საარჩევნო თუ კომისიებში შრომის შედეგია, ხმების შედეგია, ის რომ ამათო იმ პარტიას აქვს საბიუჯეტო დაფინანსება. შესაბამისად, ეს საბიუჯეტო დაფინანსება როგორ განიკარგება, ესეც მათი ასე ვთქვათ, მონიტორინგის ქვეშ უნდა იყოს, რაც მონაწილეობის ან პარტიულ ცხოვრებაში მონაწილეობის ჩაოლებრივი საკითხი, მაგრამ ბოდიში გადაწყვეტილია. არა, ხო, ძალიან საინტერესო თემა იყო.
და შედა პარტიული დემოკრატია ზუსტად ამას ნიშნავს და სასურველია რომ რაც შეიძლება მეტმა მოქალაქემ გაიგოს ამის შესახებ და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი საუბრები ამ საკითხის პოპულარიზაციისთვის. ხო, საკითხს რომ მეუბრუნდეთ, ქართულ რეალობაში გვაქვს შემთხვევა, როდესაც სოციოლოგიურ კვლევებს თუ ჩავხედავთ, დავინახავთ რომ პოლიტიკური პარტიების რეიტინგი არის ძალიან მცირე, მოქალაქეები უკმაყოფილოები არიან პოლიტიკური პარტიის მუშაობით, გარდა ამისა პოლიტიკური ლიდერების რეიტინგი არის უარყოფითი, გაცილებით უფრო მეტხანს ხალხს არ მოსწონს პოლიტიკური ლიდერები ვიდრე მოსწონს, ანუ მათი უარყოფითი რეიტინგი არის ძალიან მაღალი, რაც ალსახადმიანიშნებს იმაზე, რომ პოლიტიკურ ველს საქართველოში შეჭდება განახლება, ერთგვარი ელიტების ცვლილება. რასაც აუცილებლად შეიძლება შედა პარტიული დემოკრატია, იმიტომ რომ შედა პარტიული დემოკრატიის გარეშე ახალი სახეები თუ მოდიან, ისინი მოდიან ძველი ლიდერების ფილტრის შემდეგ. ძველ ლიდერებს მოყავთ ახალი ისეთი სახეები, რომლებიც უპირობოდ ყოველგვარი აპელაციის გარეშე მიიღებენ ამ ლიდერების მითითებებს და შეასრულებენ მას. ანუ რეალურად არანაირი განახლება პოლიტიკურ ველზე არ ხდება და ყველაფერი არის ფასადური. ხო? ამდენად შედა პარტიული დემოკრატიის გარეშე განახლების პროცესი პოლიტიკურ ველზე არ შეიძლება მოხდეს, არ შეიძლება გაჩნდნენ ისეთი, უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია გაჩნდნენ ისეთი ლიდერები, რომლებსაც ხალხში, საზოგადოებაში, ამომრჩეველში ექნებათ მაღალი მხარდაჭერა. ალბათ აი შეიძლება ასეც ვთქვათ, ხომ, რომ უკეთესია თუ კი განახლება მოხდება აი ამ დემოკრატიული პროცესის შედეგად პოლიტიკურ პარტიებში, ვიდრე რაღაცა აი უფრო დრამატული ცვლილებების შედეგად, რომელიც არ არის გამორიცხული. შედა პარტიული დემოკრატიის განვითარება და პოლიტიკური ინსტიტუტების განვითარება ალბათ არის ერთი ყველაზე კარგი გზა ამისი და აი ეს თქვენ ახსენეთ ზუსტად, რომ პოლიტიკური ლიდერებს რო ეყოთო პასუხისმგებლობა ამ რაღაცა პოლიტიკური კულტურას ალბათ იმის რომ დაენახათ, რომ არსებობს ბევრი გზა და არის უკეთესი გზა და ეს გაიკეთებინათ. იცით, მე აი ერთ საკითხზე ხშირად ფიქრობ ხოლმე და საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებაც ამაზე. ჩვენ მეც მათ შორის ვეკუთვნიმ ადამიანებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ შიდა დემოკრატიის გაღრმავება არის ერთ-ერთი აუცილებელი გზა იმისთვის, რომ ქართული დემოკრატია განვითარდეს. მეორე მხრივ, აი თუ შევხედავთ საერთაშორისო პრაქტიკასაც, ლიტერატურასაც, შეიძლება დემოკრატიისთვის საკმაოდ სახიფათო მოვლენებიც გამოიწვიოს შიდა დემოკრატიის გაღრმავება. აი მე ერთ დებატზე მომიწია კამათი ერთ-ერთ ძალიან ცნობილ პროფესორთან, რომელსაც ჩემზე უკეთესი მეტაფორები და ჩემზე დიდი ცოდნა ჰქონდა ამ საქმეში, რომელმაც მითხრა, რომ აი შე რასაც ამბობ, ეს გავს აი კატაროთ ხრის, იმიტომ რომ შიდა დემოკრატიის მაგალითი და შედეგია მაგალითად ტრამპი ამერიკაში და ბევრი მსგავსი ლიდერი. აი როგორ შეიძლება ჩვენ უზრუნველყოთ ის, როგორ შეიძლება ისე მოვაწყოთ ჩვენი პოლიტიკური სისტემა, რომ აი ამ რაღაცა კიდევ უფრო რადიკალური ანტიდემოკრატიული პოპულისტი ლიდერების აღმოცენება ავირიდო თავიდან. ალბათ რაღაცა ბალანსია დასაცავი ან რაღაც სისტემები ამ მოსაფიქრებელი, ხო? ძალიან საინტერესო არის ამაზე მსჯელობას, რომ არ გამოვიდეს, რომ აი ჩვენ რაღაც პანაცეათ ვაცხადებთ რაღაცას, ისე რომ უფრო სხვა შედეგებზე არ ფიქრობთ, რომლებიც ფაქტია, რომ შეიძლება იყოს. დიახ, პანაცეა რა თქმა უნდა შედა პარტიული დემოკრატია არაფრისთვის არ იქნება. ეს ძალიან ბევრ დადებით ფაქტორების ერთობლიობა და ასევე შეიძლება გააჩნდეს მას თავისი უარყოფითი ფაქტორები, თუმცა პოპულისტი ლიდერების აღმოცენებაზე თუ საუბრობთ, ცალსახად ისიც უნდა ვახსენოთ, რომ არადემოკრატიულ გარემოშიც ვითარდებიან და იძენენ პოპულარობას ეს პოპულისტი ლიდერები, იგივე რაღაც გერმანია რომ ავიღოთ, მესამე რაინის პერიოდში ჰიტლერის მოსვლა, იქ არ ამგონი ეს შიდა პარტიული დემოკრატია ქონოდათ მათ დიდად განვითარებული, თუმცა ჰიტლერი მოვიდა გერმანიის ხელისუფლებაში და შემდეგ ის საშინელებები დაატრიალა, რაც ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ხო, ну გარდა ამისა, თუმცა დემოკრატიულ სახელმწიფოში თუ გააქვს დემოკრატია, თუ არჩევნები ტარდება მშვიდობიან თავისუფალ გარემოში, ინსტიტუციური ბალანსი არსებობს ქვეყანაში და ამავდროულად პარტიებსაც აქვს შიდა პარტიული დემოკრატია, ეს ერთგვარად ორგვარი დამცავი მექანიზმია. ჯერ პოპულისტ ლიდერს უწევს თავის პარტიაში ბრძოლა და მხარდაჭერის მოპოვება და შემდეგ უკვე ეროვნულ დონეზე უწევს მხარდაჭერის მოპოვება. ასე რომ, ჩემი აზრით, თუ ამ ორივე დონეზე იქნება დემოკრატია, ეს უფრო მეტად დაგვიცავს მსგავსი ლიდერების აღმოცენებისგან, ვიდრე რაღაც არადემოკრატიული პარტიები და სახელმწიფოშიც რო არ იყოს დემოკრატია. ანუ პრობლემა სინამდვილეში არის არა უფრო მეტი გახსნილობა და პრობლემა არის არამედ ნაკლები ექსკლუზიური. არ ვიცი რომელი პროფესორი იყო ეს, მაგრამ მე მგონი აბსოლუტოდ არასწორად მოახდინა ამ საკითხის ფრეიმინგი, ვინაიდან იგივე ამერიკაში ტრამპი
არის შედეგი უკვე პოსტდემოკრატიული პრობლემებისა. ხო, რაღაც აი დემოკრატიის განვითარების უკვე ბოლო ეტაპის თვის დამახასიათებელი პრობლემებისა, როდესაც არიან აქტორები, რომლებმაც იციან, როგორ გამოიყენონ დემოკრატიულ სისტემებში არსებული ხარვეზები იმისთვის, რომ არადემოკრატებმა გამოიყენონ ეს სისტემა სათავისოდ. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ქვეყანაში, საქართველოში, საერთოდ ამის ჩანასახოვან მდგომარეობაში ხილვაც კი ძალიან რთულია. შესაბამისად, ეხა იმის თქმა, რომ დავუშვათ, ვინაიდან ამერიკაში ტრამპი მოვიდა ხელისუფლებაში, საქართველოში ჩვენ შიდა პარტიული დემოკრატია არ უნდა ქონდეს, ცხადია, არ იქნებოდა. ამიტომ რეალურად ჩვენ მეგონი საუბრობთ ლიბერალურ დემოკრატიაზე, რომელიც ახერხებს იმას, რომ რაც არ უნდა დემოკრატიული პროცესის შედეგად, როგორი უმრავლესობას არ უნდა მოვიდეს, მას არასოდეს არ უნდა ქონდეს შესაძლებლობა ფეხქვეშ გათელოს პოლიტიკური თუ სხვა უმცირესობის უფლებები, და იგივე არის ალბათ შიდა პარტიულ ტრამპის, ხო? გავაგრძელოთ და ერთი დეტალიც რო გამოვკეთოთ, მეუხედავად იმისა, რომ ტრამპი იყო ძალიან პოპულისტი ლიდერი, მან ვერ მოახერხა ვერც რესპუბლიკურ პარტიაში პარტიული ინსტიტუტების უზირეს გამოთხრა და შეერთებულ შტატებშიც ხო ბუნებრივია ვერ მოახერხა. ამის გაკეთება იქ კონგრესში და სენატში გადიოდა კანონპროექტები, სადაც ტრამპს რესპუბლიკელების მხარდაჭერა არ ჰქონია. რაც საქართველოს ამ შემთხვევაში თვითონ რო პოპულისტი ლიდერები მოვიდნენ, თუმცა რა გამოვიდნენ უკვე პრინციპში, ხომ არანაირი მსგავსი მექანიზმები არ არსებობს აქ, ხო? ანუ ასე რომ შიდა პარტიული დემოკრატია ყოველთვის უფრო მეტ დაცულობას უზრუნველყოფს ამ მიმართულებით, ვიდრე საფრთხეები ახლავს. ანუ კი, საფრთხებიც არის, საფრთხები ყველაფერს ახლავს, თუმცა თუ ამის თუ ამ საფრთხების მაქსიმალურად დაბალანსება გვინდა, მეტი დემოკრატიულობა როგორც პარტიაში, ისე სახელმწიფოში, ჩემი აზრით არის უალტერნატივო გამოსავალი. შესავალ ნაწილში გიორგი შენ ახსენე ასეთი რამ, დასავლეთში პოლიტიკური ლიდერები, რომლებსაც აღმოაჩნდათ პოლიტიკური ნება, რომ გზა მწვანეში უკვე აენთოთ ცვლილებებისთვის. დაუბრუნდათ საქართველოში ამ თემას, რა როლი აქვს კონკრეტულად ქართულ პოლიტიკურ ელიტას, არ ვიტყვი, მაგრამ პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებიც დღეს განსაზღვრავენ ამინს საქართველოში, საქართველოს პარტიულ პოლიტიკაში, ხას უსვამ პარტიულ პოლიტიკას, იმაში, რომ საქართველოში შიდა პარტიული დემოკრატია არ არსებობს, რას თავისხური იმას ნიშნავს, რომ ამომრჩეველი მოქალაქე, აქტივისტი, მხარდამჭერი ჭირდებათ ორი ნამისთვის, ჭირდებათ არჩევნების მისასრულად და ჭირდებათ აქციებზე გამოსაჩენად. თუ ამომრჩეველი ან აქტივისტი ან მხარდამჭერი ან წევრი პარტიის ითქვის, რომ ისეთ რამე ასევე მინდა მივიღო მონაწილეობა პრაიმერიში, ასევე მინდა ვიცოდე სად იხარჯება პარტიული ფინანსები, ასევე მინდა განსაზღვრო ვინ იქნება სიაში, რომელსაც შემდგომ მე უნდა მივცე ხმა, ან ვინ იქნება კანდიდატი, რომელსაც მე უნდა მივცე ხმა, ან არჩევნების მერე ჩავიბარო ანგარიში, როგორც ერთ-ერთმა რიგითმა წევრმა, მოვისმინო ლიდერებისგან რა გაკეთდა, სწორად გაკეთდა თუ არა, თუ სწორად არ გაკეთდა, მაშინ როგორ უნდა წავიდე წინ და უშოთ რა მე უნდა შევცვალოთ, თუ უბრალოდ იგივე ლიდერს მივცათ ხელახალი მანდატი, მაგრამ განახლებული დავალებით. აი ამ ხრივ რა როლი გვაქვს საქართველოში ლიდერების კუთხით, არო შენ ხედავ თუ არა რაღაც კეთილი ნება არსებობს, პოლიტიკური ნება არსებობს, თუ ნება არსებობს პირიქით იმისკენ, რომ იმისთვის რომ არ მოხდეს რაიმე თვისებრივი გარღვევა. ხო, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რაღაც ცვლილებების ცდელობები, რაც განხორციელებულა ბოლო წლების განმავლობაში ქართულ პოლიტიკურ პარტიებში, ძირითადად ფასადური ხასიათის იყო და არანაირი ძირეული ცვლილებები და გარღვევის მატარებელი არ ყოფილა შიდა პარტიული დემოკრატიის თვალსაზრისით. ამავდროულად, თუ ჩავხედავთ სოციოლოგიურ კვლევებს და ნახავთ იქ კატასტროფულ რეიტინგებს ქართველი პოლიტიკური ლიდერებისა, რომლებიც თავიანთ პარტიებში დღის წესრიგს ქმნიან, იმიტომ რომ დასავლურ დემოკრატიაში თუ პოლიტიკური პარტიის ლიდერის მიმართ რაღაც 70%-იანი უარყოფითი რეიტინგია, იქ ამ ადამიანის პოლიტიკოსობაზე დასრულებულია და იმ პოლიტიკურ პარტიასაც არ აქვს შანსი, რომ რაღაც რომელიმე არჩევნებზე მნიშვნელოვანი შედეგი დააფიქსიროს, ხო? თუმცა საქართველოს შემთხვევაში ვხედავთ ასეთ ლიდერებს, რომლებსაც ხალხში აქვთ ნაკლები მიმღებლობა, ამომრჩეველს უფრო მეტი ნეგატივი აქვს დაგროვილი ვიდრე პოზიტივი, თუმცა ასეთი ადამიანები პარტიებში რჩებიან პოზიციებზე, რაღაც 24/7 ტელევიზიებში არიან, სხვადასხვა ინტერვიუებს აძლევენ, გააჩნიათ რაღაც თავი ანტისოციალური სტატუსი, ფინანსური კეთილდღეობა, რაც მოაქვს ამ პოლიტიკას, მიბმული პარტიულ ფინანსებზე. მიბმული პარტიულ ფინანსებზე და ამავდროულად, ანუ ამ ყველაფერზე თუ დავფიქრდებით, შეიძლება გაგვიჩნდეს და აბსოლუტურად სამართლიანად გაგვიჩნდება აბსოლუტურად სამართლიანად ვიფიქრებთ იმას, რომ ამ ლიდერებს, რომლებიც შიდა პარტიულ დემოკრატიას არ ავითარებენ და აი ყველაფერი მას არ აკეთებენ, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, არ აკეთებენ მხოლოდ საკუთარი პირადი კეთილდღეობის მოტივებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ
absolut შეუძლებელია დასავლურ სამყაროში ქართული ოცნების მსგავსი პოლიტიკური პარტია მართავდეს სახელმწიფოს 9 წლის განმავლობაში, სადაც კატასტროფულ მდგომარეობაში ეკონომიკა, სოციალური გამოწვევები არსებობს, მაკროეკონომიკური სტაბილურობა არ არსებობს, უსაფრთხოებასთან დაკავშირებით არის სერიოზული გამოწვევები, სადაც დასავლეთთან ურთიერთობები დღითიდღე უფრო იძაბება და უარესდება ჩვენ და სამწუხაროდ არ არსებობს დასავლურ დემოკრატიებში, შეუძლებელია რომ ასეთმა პარტიამ ზედიზედ 8 არჩევნები მოიგოს, ხო? Შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ, აი რაღაცნაირად ეს ახალი დილემა არ არის და პოლიტიკურ მეცნიერებაში სულ არის ამაზე საუბარი, აი კორელაციაზე, ეკონომიკური ზრდის განვითარების და ეკონომიკის რაღაცა პრიმიტიული მარტივი მოდელებიდან უფრო რთულ მოდელებზე გადასვლასა და დემოკრატიას შორის. ხო, აი ბევრი ავტორი ამბობს, რომ ღარიბ ქვეყანაში ძალიან რთულია რეალური დემოკრატია ქონდეს, გექნება არჩევნები, ჩაატარე პარჩენოს, მაგრამ აი კონსოლიდირებული დემოკრატია ძალიან რთული, ამაზე ბევრი კამათი. არ არის თქმა მინდა და შეკითხოთ, რომ აი მე არ ფიქრობ, რომ სადმე ოდესმე არ ყოფილა, რა თქმა უნდა, ასე შეთხოვე, მაგრამ როგორც წესი პოლიტიკური ლიდერები თუნდაც შედა დემოკრატიის მიმართულებით ნაბიჯებს გამენ მაშინ, როდესაც არსებობს შესაბამისი წნეხი საზოგადოებაში. და აი ქართული პოლიტიკური პარტიები ხანდახან მაგონებენ აი ადრეული на капитализмის პერიოდში, იგივე შეერთებულ შტატებში, ჩრდილო ამერიკაში, ევროპაში, აი ინდუსტრიალიზაციის დასაწყისში არსებულ პოლიტიკურ პარტიებს, სადაც პარტიული ბოსები პრინციპში იყვნენ პოლიტიკური და ეკონომიკური ძალაუფლების მქონები და აი ამ კლიენტილიზმზე დაფუძნებით ახერხებდნენ პოლიტიკურ მობილიზაციას, ხო? მაგრამ მას შემდეგ, რაც ეკონომიკა განვითარდა და საჭირო გახდა უფრო ფართო რაოდენობის საზოგადოების პოლიტიკური სოციალიზაცია, პოლიტიკური მობილიზაცია, აი ეს რომ მე შენ დაგასაქმებ, ვეღარ მუშაობ. აი აქ რა გზა გვაქვს გასავლელი? მესმის რომ სიღარიბე დასაძლევია და ასე, მაგრამ ყველა აი ვინც ამ საქმეში მუშაობთ, ფიქრობთ რომ როგორ გადავდგათ ეფექტური ნაბიჯები იმისთვის, რომ პარტიებში ვითარება შეიცვალოს, პოლიტიკაში ვითარება შეიცვალოს? მეტი ხარ უნდა ვიფიქროთ ეკონომიკაზე იმისთვის, რომ პოლიტიკა უკეთესი ქონდეს. ამ ხო კარგი მაგალითი იქნება და ჩვენ ძალიან კარგად გვყავს ბალტიის სახელმწიფოები, ხო? ამ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ არანაირი რაღაც განსაკუთრებული ეკონომიკა მათ არ გონიათ, ჩვენს მსგავსად სერიოზული გამოწვევები ჰქონდათ, სერიოზული პრობლემები, თუმცა მათ მოახერხეს და დემოკრატიის განვითარების პარალელურად განავითარეს საკუთარი ეკონომიკაც. იგივე ირლანდიის მაგალითიც რომ ავიღოთ, 60-იან წლებში იყო უღარიბეს სახელმწიფო, თუმცა დემოკრატიის განვითარების პარალელურად ძალიან სწრაფად განვითარდა იქაც ეკონომიკა. აი დასავლური ქვეყნების მაგალითები რომ ავიღოთ, იგივე შეერთებული შტატები, რაც ახსენეთ იმ ინდუსტრიალიზაციის პერიოდში, ჩვენ ცხოვრობთ უკვე იმ პერიოდიდან, რაღაც 150 წელი გავიდა, 200 წელი გავიდა და ასე შემდეგ. ანუ ეს მაგალითები ყველა ჩვენ განსხვავს წინ. მიგ პოლიტიკურმა პარტიებმა გაიარეს რაღაც განვითარების 200-წლოვანი პერიოდი, ანუ ევოლუციურად განვითარდნენ. ჩვენ თუ გვინდა რომ სწრაფად განვითარდეთ, წინ ამ ევოლუციაზე რაღაცნაირად უარი უნდა ვთქვათ, მათი გამოცდილება გავითვალისწინოთ და რაც შეიძლება მოკლე პერიოდში. ხო, ხო, რაც შეიძლება მოკლე პერიოდში რომ რევოლუციური გარდაქმნები მიიღოთ, ანუ რევოლუცია რაღაც უარყოფითი უარყოფითი მნიშვნელობით რო არ გავიგოთ აქ. გავიგოთ ამ 200 წლის განმავლობაში მათ რა გააკეთეს კარგი, რა შეცდომები ჰქონდათ, რა მოიტანა შედეგი, შეცდომები გადავდოთ გვერდზე, კარგი მაგალითები ავიღოთ, ხო? ლევა, რაც თქვი, იმან გამახსენა მაგალითი, რომელიც ჩვენ მე მგონი პირველ პოდკასტში ვახსენეთ, როდესაც და საქართველოს დამოუკიდებლობის პირველ წლებში იყო ძალიან აქტიური დებატი თემაზე, ჯერ დემოკრატია თუ ჯერ დამოუკიდებლობა, და იყო ადამიანების ძალიან მძლავრი ჯგუფი, რომელიც ამბობდა, რომ ჯერ ერთი რა დროს დემოკრატია და მეორე როგორ შეიძლება დემოკრატია გქონდეს, როცა დამოუკიდებლები არ ვართ. სინამდვილეში, რაც გიორგი მძანა, აბსოლუტურად მართალია, დამოუკიდებლობა და დემოკრატია იგივე ბალტიის ქვეყნებმა მიიღეს პრაქტიკულად პარალელურად და სინქრონულად განავითარეს ორივე, მათ შორის ამას შემდგომ უკვე მოყვა ეკონომიკის განვითარება იმ დონეზე, რაც სამწუხაროდ ჩვენთვის დღეს ძალიან ძნელი წარმოსადგენია. და ჩვენ თუ ამ არგუმენტს მიყვებით, ალბათ ძალიან მარტივად ჩაეჭიდება ამას ქართული პოლიტიკური ელიტა, იტყვის რომ მოდით ჯერ დემოკრატია, ჯერ ეკონომიკა გავავითაროთ და შემდგომ უკვე მივხედოთ პარტიებში დემოკრატია. თუმცა ვიცით, რომ ჩვენთან დემოკრატიამ ბევრად გაასწრო ეკონომიკას. როგორც გუშინ გაიწია. როგორც ახლა გავიგე. პრემიერ მინისტრი. ერთგვარი სიგნალია, რომ სანამ ეკონომიკა არ განვითარდება, მეტი დემოკრატია. ხილად უნდა ვიყოთ, რას ვიტყვით ამ გადაცემაში. ერთი რაც
razet mi-a uradgeva gavamahvelo. Chem saubrot lideris rolze da khshirat khteba khome kartu politikur partiebshi ro nu tan khteba tsevrebis garkveuli raudoneba ro liders an kargi roli ara aqs an zedmetat ert pirovnuli roli aqs da ase shemdeg da ukmaqopilebas isini shignidan ver gamokhataven im tvasadze to ar arsebob shida partiuli demokratiuli protsesi romelits mat sashvalebas missems ro legitimurat shetsvalon politika ama tu im partiashi da shemgom partiis politika ukve sagareo plankze da midian da khmnian akhal partias zalyan bevri guinakhaws sakartveloshi aseti ram bolotsepshi paradoksi ის არის რომ ისინი რაღაცნაირად რეპლიკაციას ახდენენ იმ ყოფილი დიდი ძველი პარტიის მცირე მასშტაბში. ანუ იქაც როგორც წესი ხდება ერთი ადამიანის როლის გამოკვეთა და ერთი ადამიანის კანტორად ბოდიში ამ სიტყვისთვის იქცევა ხოლმე ეს ახალი პარტია, ანუ თვისებრივად რაიმე განსხვავებულს კი არ ქმნიან. უბრალოდ სათავისო კომფორტის ზონას ქმნიან უფრო უკეთეს ვიდრე ახლებურ პარტიას, ვინაიდან თქვენ ვერ დამისახელებ, არ ვიცი შეიძლება გირჩი ერთგვარი მოგზალებული გამონაკლისი არის ამ ხრივ, მაგრამ ვერ დამისახელებ სხვა პარტიას, ყოველ შემთხვევაში თუ დამისახელებთ ვისაუბროთ ამაზე, რომელმაც თვისებრივად განსხვავებული მოდელი შექმნა პოლიტიკური პარტიის, სადაც მომხრეები იქნებიან ჩართული და სადაც ყველაფერი კულუარულ პოლიტიკაზე არ არის დამოკიდებული. ხო, მსგავსი მაგალითების დასახლება მე პირადად გამიჭერდება, თქვენ არ ვიცი შეიძლება თუ არა. აი გახარიას პარტიას რო ავიღოთ პირველ რიგში 2012 წელს, აღარ არის. აი უკვე შენს მე გამოყენებული სიტყვაც იმაზე მეტყვი. ხო, აი ზუსტად გახარიას პარტია. ანუ ეს კი არ არის პარტია, რომელიც სახელიც კი არ ვიცი ჩვენ ამ პარტიის, ანუ საქართველოსთვის ახლა გამახსენდა, მაგრამ ყველა ვიცის როგორც გახარიას პარტია. აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა ახლა და პარალელს ვავლებდი 2012 წელს ქართულ ოცნებასთან, ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტი იყო მთავარი და ქართულ ოცნებაში შეგნით სუბიექტები ვინ ექნებოდნენ, იქ ბევრი პარტია იყო, ხო? ეს პარტიები იყვნენ 1% ანე ჰა 2% ანე პარტიები, ხო? ზუსტად ეგეთია. რაღაც შიდა პარტიული უთანხმოება მოუვიდათ, სავარაუდოდ გიორგი გახარიასა და ქართული ოცნების დღევანდელ ლიდერებს და გიორგი გახარია გამოვიდა და გააკეთა რაღაც პარტია, რომელიც შეიძლება მივიჩნიოთ ქართული ოცნების მინი მოდელად, ერთგვარი მინი მოდელად, როგორი ავტორიტეტიც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს ქართულ ოცნებაში და დღესაც აქვს. ზუსტად ისეთი შემთხვევა გახარიას და მის პარტიის საქართველოსთვის შემთხვევაში პარტიის მთელი პოლიტიკური კაპიტალი, მთელი რეიტინგი მოდის გიორგი გახარიაზე. ხო, ამ ხრივ ალბათ შიდა პარტიული დემოკრატიის დეფიციტის შედეგიცა, რაც ახსენეთ, იმიტომ რომ კონკრეტული ლიდერები, კონკრეტული პოლიტიკოსები თუ პარტიის შიგნით ვერ ახერხებენ ცვლილებას და საკუთარი პოლიტიკის გატარებას, ისინი უბრალოდ გადიან პოლიტიკური პარტიიდან და ახალ პოლიტიკურ კი უდავოდ მაგის შედეგია და ალბათ აი თუ შევხედავთ ჩვენი პარტიებში მიმდინარე ცვლილებებს, ის პარტიები, რომლებიც ცდილობენ რაღაცა გააკეთონ შიდა დემოკრატიის გაღრმავების ან რაღაცა შიდა რეფორმების თვალსაზრისით, პრინციპში არიან ან ძალიან პატარა პარტიები, ან ის პარტიები, რომლებმაც დიდი მარცხი იწვნიეს და ეხლა უბრალოდ სხვა გამოსავალი არ აქვთ. მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ოდესაც არსებობს ხოლმე ბევრი შესაძლებლობა იმის, რომ მაშინ გააკეთო რაღაცეები, ოდესაც არ აგაქ რაღაცა ძალიან ბეტკრული მდგომარეობა და შეგიძლია, რომ აი შენი ელექტორალური წარუმატებლობა რაღაცა ცოტა შეამსუბუქ ყვა რაღაც. მაშინ არავის არ ახსოვს ეს საკითხები, აი მთელი ამ წლების განმავლობაში მე მახსოვს მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც ან თავიდან იწყებენ რაღაცა საერთოდ და ეს ახალშექმნილ პარტიებში უფრო მაღალია დემოკრატიის ხარისხი, ან ის პარტიები, რომლებმაც დიდი წარუმატებლობა ნახეს და ეხლა დაიწყეს ფიქრი იმაზე, რომ რამე სხვანაირად ხوار გაგვეკეთებინა. და ეს ცუდია, ალბათ. ო, საინტერესო და კიდევ ერთხელ რომ თქვა, გირჩი ახსენეთ, რომელიც ერთგვარად ერთგვარი ესეთი ისუათი მაგალითია, რომელიც შედა რომ ქართულ პოლიტიკურ რეალობაში, რომელიც გარკვეულწილად შიდა პარტიული ინსტიტუტების საშუალებით აიმართება, შეგვიძლია განვიხილოთ, რომ ასეთია. თუმცა შიდა პარტიული დემოკრატიის განვითარებაზე თუ საუბრობთ სახელმწიფოში, ჩემი აზრით, ამ შემთხვევაში ერთგვარი game changer-ი შეიძლება მხოლოდ შეიძლება აღმოჩნდნენ დიდი პოლიტიკური პარტიები, ისეთ როგორც არიან ქართული ოცნება და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ გირჩი, რომელიც პატარა პარტია, თუ სულ რო იდეალურად მოაწყო შიდა პარტიული დემოკრატიის თვალსაზრისით საკუთარი შიდა სტრუქტურა, ის ზოგადად თელ
მთლიან პოლიტიკურ სურათში რეალობას დიდად ვერ შეცვლის. ამდენად დიდი პოლიტიკური პარტია, დიდ პოლიტიკურ პარტიებში უნდა განხორციელდეს შესაძლებლობები, არ ვიცი რამდენად შესაძლებელია და აქვს ეს რესურსები უბრალოდ თუ განვითარება გვინდა მიმართულებით. Atara politicii partide, bătămași tăsăpți, mișcătorul nu a dat verișe zulian. Tu însă modelul scumnia, na, îi gîbe de ce smagalidze, țin ce gulia, ert să intereso, ganu tare băs biocțiot, ora dreba. Partide bico autu să didi partide bico autu să obrob de dimazoro, mai rar tuli, a halgaz de bici, chartua politicaș. Magram misi ne a halgaz de bici, tavas dobte na gat zuel, cam ca ușirul midgom. Să iragat partide, să halgaz duli plangi, romasat. Camo iuan, camo acen, ert na în mai surep chartsme, marșiro kebzgat arebda, nu gat საერთოდ აღარებში აპოლიტიკური იყო მანამდე, არ დაინტერესდებოდა პოლიტიკით, რომ არა ის ფაქტორი, რომ მან თავისი თავი, თავისი იდეები, მისთვის აქტუალური თემები დაინახა კონკრეტულ პარტიაში და რაც თავარია დაინახა იმის გზა, რომ მათ გადაწყვეტაში თავად მიიღებდა მონაწილეობას. შესაბამისად, დიდ პარტიებს რომ მქონდეთ, მე არ ვიტყოდი, ხა ჭკუა, ნაინა ჭკუა აქვთ, უბრალოდ გააჩნია ვირაში იყენებს ამ ჭკუას, ხო? რომ მქონდეთ პოლიტიკური ნება იმისა, რომ აი ეს მოდელი უფრო დიდ მასშტაბში გამოიყენონ, მაშინ პრინციპში ეს იქნებოდა ზუსტად იმის მანიშნებელი, რომ ჩვენ გვინდა მეტი შედაპარტიული დემოკრატია, მეტი ჩართულობა და ის, რაც ახალგაზრდებს ვთქვით, მოსახლეობის სხვა ფენებსაც ეხება. ვინაიდან იდენტური რაღაც შეიძლება ითქვას და უშოთ ამა თუ იმ რეგიონის მაცხოვრებელზე, ამა თუ იმ სოციალურ ინტერესს ან კულტურის კულტურულ ინტერესს ჯგუფზე, რომელსაც უნდა ელაპარაკო და რაც თავი არ მხოლოდ უნდა ელაპარაკო სამხრივად, უნდა მოусმინო და მისცემა საშუალება მონაწილეობა მიიღოს ამ პარტიული პოლიტიკის ფორმირებაში. ბრუნდებით ლიდერის როლთან. Რა შეიძლება ქნან ლიდერებმა, ალბათ თეორიულად, აბსტრაქტულად ფორმულირებული კითხვა კონკრეტულმა ლიდერებმა. Ну, მაშინ როცა ამ გადაცემას ვწერთ, ხართულია ერთ-ერთ ლიდერზე ვისაუბროთ, ვინაიდან ის ციხეში იმყოფება და შიმშილობს. მეორე ლიდერი, არ ვიცი, სადღაც თავის მიერ შექმნილ სამოთხეში იმყოფება და შორიდან გვიყურებს და იცინის ალბათ. Magram არის ასე რაღაც საშუალო რანგის ლიდერები, ვინც პარტიულ კონექტურას განსაზღვრავენ, ზოგი მედიაშია დასაქმებული, ზოგი პარტიებში. Რა უნდა ქნან ამ ადამიანებმა და თუ არ იზამენ, მაშინ რა უნდა ქნას პოლიტიზებულმა მოქალაქემ, ანუ პოლიტიკურად აქტიურმა მოქალაქემ იმისთვის, რომ ის თემები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რაღაცნაირად წინ წავიდეს. Მოქალაქეების როლით რო დავიწყოთ, ჩვენმა დაინტერესებულმა მოქალაქეებმა, რომელსაც შედაპარტიულ დემოკრატიის საკითხი აინტერესებს და უნდა რომ საკითხი უფრო აქტუალიზებული გახდეს, ალბათ უფრო ხმამაღლა უნდა ვისაუბროთ ამ თემებზე, უფრო მეტი ადამიანის დაინტერესება გამოვიწვიოთ, უფრო მეტ საუბრსნა თუ რატომ არის ეს საკითხი მნიშვნელოვანი და უფრო მეტად უფრო მეტი ბიძგი მივცეთ მოქალაქეებს, რომ ამ მიმართულებით საკუთარი პოლიტიკური ლიდერები აიძულონ რომ იმუშაონ. რაც შეეხება პოლიტიკურ ლიდერებს, მე არ ვიცი რომ არ მგონია რომ მათ რაიმეს გაკეთების რესურსი ქონდეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი გავიდა უკვე და დაახლოებით თუ რამის განკეთებლები იყვნენ და აკეთებდნენ. 9 წელი, როდესაც 9 წლის განმავლობაში ზედიზედ ვარჩევნებს აგებ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით უმაქნეს მთავრობასთან, რაც ასალურ დემოკრატიებში უბრალოდ ფიზიკურად არ ხდება. ძალიან ვეცინააღმდეგები მაგ კლიშეს, მაგრამ ეგ სხვა თემაა. ახლა დიახლე ვესვის. ვესვის, ვისი თქვენი არგუმენტები და ვიზიარებ კიდეც. უბრალოდ ამ შემთხვევაში უმაკნესი ვახსენე იმდენად რამდენადაც ქვეყანაში პრაქტიკულად არაფერი არ კეთდება განვითარების მიმართულებით, ხო? ასეთ შემთხვევაში სალსახა ჩემთვის პირადად ცხადია, რომ ოპოზიციასაც აქვს გარკვეული პრობლემები და ამ პრობლემების აღმოფხვრის ერთადერთი საშუალება ჩემთვის არის უბრალო რიგითი წევრებისა და რიგითი მოქალაქეების უფრო მეტად ჩართულობის უზრუნველყოფა საკუთარ შიდა პარტიულ საქმიანობაში. რო შევაჯამოთ ალბათ მაშინ, ხო? ალბათ ერთ-ერთი მთავარი გაკვეთილი ჩემი ყოველ შემთხვევაში არის ის, რომ საჭირო არის პოზიტიური გაგებით წნეხი სხვადასხვა მხრიდან ამ საკითხებზე. ერთი ის, რომ მოქალაქეებმა უფრო მეტი
კუთვნილება იგრძნონ პოლიტიკური პროცესის მიმართ და მეტი ანგარიშვალდებულება მოითხოვონ და მეტად ჩაერთონ პოლიტიკურ პროცესებში. Da, თვითონში და პარტიულათაც, ხო, ახალგაზრდებმა, ქალებმა, სხვა ჯგუფებმა, აი რაიონულმა ორგანიზაციებმა, უფრო ხმამაღლა ისაუბრონ შეიძლება რაღაც საკითხებს. Მაგრამ პოლიტიკური ლიდერის პასუხისმგებლობა მაინც სხვა არის და ალბათ ეს გამოარჩევს ნამდვილ პოლიტიკურ ლიდერებს, მათგან რომლებიც პოლიტიკაში იმიტომ არიან, რომ ან მეტი ფული ქონდეთ, ან უბრალოდ ძალაუფლებით ისიამონ რა. Დიდი მადლობა გიორგი, მართლაც საინტერესო დისკუსია იყო და დიალოგი იყო. Მე მინდა ჩვენს მსმენელს შევახსენო, რომ გიორგი ხარებავას სტატია ამ თემაზე გამოქვეყნდება რადიო თავისუფლების საიტზე და შეგიძლიათ დამატებით და უფრო ვრცლად ეხილოთ მისი აზრები შიდა პარტიულ დემოკრატიასთან დაკავშირებით. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. Მადლობა თქვენ. კარგად ვანდებოდა. საინტერესო თემებზე საუბრისთვის.